ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა სამწლიანი ეკონომიკური პროგრამის პირველი მიმოხილვა დაასრულა. პროგრამის მიმდინარეობა დღეს მისიის ხელმძღვანელმა ფინანსთა მინისტრმა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ერთობლივად შეაჯამეს. დეტალები რამდენიმე წუთში. რამდენი მილიარდით იზრდება 2018 წელს საქართველოს სახელმწიფო ვალი, როგორია ვალდებულებების სტრუქტურა ვალუტების მიხედვით. თელარა გელანტია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თბილისის მერიის სისტემაში 2014 წლის აგვისტოდან 2017 წლის აგვისტომდე პერიოდში სახელმწიფო შესყიდვების განხორციელების პრაქტიკა შეისწავლა. რა პრობლემები გამოიკვეთა კვლევის შედეგად? თემის დეტალები საქმის კურსში. შუადღე მშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა სამწლიანი ეკონომიკური პროგრამის პირველი მიმოხილვა დაასრულა. წინასწარ შეთანხმებას ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭო ნოემბერში განიხილავს და დამტკიცების შემთხვევაში საქართველოსათვის ხელმისაწვდომი გახდება პროგრამის მეორე ტრანში 42.3 მილიონი დოლარის ოდენობით. ამით მიმდინარე პროგრამის შარიცხები 84.6 მილიონ დოლარს გაუტოლდება. პროგრამის მიმდინარეობა დღეს სახელმწიფო კანცელარიაში მისიის ხელმძღვანელმა ფინანსთა მინისტრმა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ერთობლივად შეაჯამეს. პრესკონფერენციაში ჩვენი ჟურნალისტი ნინო კვინტრაძე ესწრებოდა. ნინო, როგორ აფასებს ფონდი პროგრამის 5 თვიან შედეგებს? ბექა, სანამ პროგრამის მიმდინარეობის შედეგებს გადავალთ, გეტყვით, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა. ფონდის წინა პროგნოზი 2017 წლისთვის 3.5% იყო, ახალი პროგნოზით კი წელს საქართველოს ეკონომიკა 4.3%-მდე გაიზრდება, ხოლო მომდევნო წელს კი 4.2%-მდე. გაზრდილ პროგნოზს სავალუტო ფონდი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკურ გამოცოცხლებას და ასევე ექსპორტის, ტურიზმის და ინვესტიციების მაჩვენებლებს უკავშირებს. საქართველოს ეკონომიკური პროგრამა შთამბეჭდავად დაიწყო ეკონომიკის მოსალოდნელზე სწრაფ ზრდას გონივრულმა პოლიტიკამ და სავაჭრო პარტნიორების მაღალმა ეკონომიკურმა ზრდამ შეუწყო ხელი. 2017 წლის ზრდის პროგნოზი 4.3%-მდე გავზარდეთ უწინ ნავარაუდევი 3.5%-ის ნაცვლად. ეკონომიკურ ზრდას ხელს უწყობდა ექსპორტი, ტურიზმი და ინვესტიციები. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2017 წელს შემცირდება მშპ-ს 10.4%-მდე. 2016 წლის 12.8%-თან შედარებით. საშუალოვადიან პერიოდში ველოდებით ეკონომიკის ზრდის დაჩქარებას და გეგმილი რეფორმების განხორციელებით, რაც ხელს შეუწყობს კერძო ინვესტიციების, მწარმოებლურობის და ექსპორტის კონკურენტულობის ზრდას. ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით პოზიტიური მოლოდინები აქვთ ფინანსთა სამინისტროს და ეროვნულ ბანკსაც, როგორც დღევანდელ ბრიფინგზე ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, მთავრობა პროგნოზირებულ 4%-ზე უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდას ელოდება. მომავალ წელს საერთაშორისო სავალუტო ფონდი ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას კვლავ კონსერვატული პროგნოზით 4.2%-ით გეგმავს. რაც შეეხება ჩვენი პროგნოზით, წელს ეკონომიკური ზრდა უფრო მეტი 4.5% იქნება. რისი თქმის შესაძლებლობასაც გვაძლევს საბიუჯეტო შემოსავლებისა და მიმდინარე ხარჯების არსებული დინამიკა. ვაგრძელებთ მუშაობას ინფლაციის თარგეტირების რეჟიმის უფრო სრულყოფით განხორციელებისათვის, გადაცემის მექანიზმის გაუმჯობესებისათვის და ის ტექნიკური დახმარება, რომელიც იქნება გაწეული ეროვნული ბანკისათვის, დაგვეხმარება ამ მიმართულებით. ახალი პროგრამის მიმდინარეობას კი სავალუტო ფონდი დადებითად აფასებს. ჩვენ კითხეთ მისიის ხელმძღვანელს, სრულდება თუ არა ის კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც ახალ პროგრამაში ჰქონდა სავალუტო ფონდს ჩადებული, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვახსოვს ის საკითხები, რამაც IMF-ის წინა პროგრამის შეჩერება გამოიწვია. მერსედეს ვერა მარტინი ამბობს, რომ ახალი პროგრამის მიმდინარეობაში სავალუტო ფონდი სიურპრიზებს არ ელოდება. ჩვენ ველოდებით, რომ დაგეგმილი სტრუქტურული რეფორმების იმპლემენტაცია წლის ბოლომდე დასრულდება. მათი ნაწილი უკვე დასრულებულია, ნაწილი კი იმპლემენტაციის პროცესშია, ამიტომ ამჯერად სიურპრიზებს არ ველოდებით. ჩვენ ვხედავთ პროგრესს და პროგრამის მიმდინარეობას საკმაოდ პოზიტიურად ვაფასებთ. ერთ-ერთ მსგავს სტრუქტურულ რეფორმად საპენსიო რეფორმაც ახალდება. საქმის კურსის კითხვაზე, იქნება თუ არა საპენსიო რეფორმის გამო გაზრდილი საბიუჯეტო ხარჯი დამატებითი წნეხი ფისკალურ პოლიტიკაზე. მერსედეს ვერა მარტინი ამბობს, რომ ეს ხარჯი საკმაოდ დაბალი იქნება და ის შიდა დანაზოგები, რომელიც ქვეყანაში რეფორმის განხორციელების შემდეგ შეიქმნება ეკონომიკურ ზრდას მისცემს სტიმულს.
საპენსიო რეფორმა ხელს შეუწყობს ქვეყანაში დანაზოგების შექმნას, რაც სამომავლოდ ეკონომიკურ ზრდას შეუწყობს ხელს. ჩვენ ხელს ვუწყობთ რეფორმის განხორციელებას. ვხედავთ, რომ გაჩნდება არხი ეკონომიკაში ინვესტიციების გასაჩენად. მას ექნება ბიუჯეტზე გავლენად, თუმცა ის არ იქნება მნიშვნელოვანი. ჩვენ მთავრობასთან განვიხილეთ პენსიის ინდექსაციის საკითხიც, რადგან ვაანალიზებთ, რომ პენსია საკმაოდ დაბალია. სახელმწიფო ვალი კიდევ ერთი საკითხი იყო, რომელზე ყურადღებაც დღევანდელ პრესკონფერენციაზე გამახვილდა. მისი ხელმძღვანელის განცხადებით, ბოლო 2 წლის განმავლობაში ვალის მოცულობამ საკმაოდ მაღალ ნიშნულს მიაღწია, რის ერთ-ერთ მიზეზადაც ლარის გაუფასურება დასახელდა. ვალის მოცულობა მშპ-ს 100%-ს აღემატება, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ვალის ზრდის ერთ-ერთი მიზეზი ლარის გაუფასურებაა. ვხედავთ, რომ საგარეო დაფინანსების უმეტესობა კერძო სექტორზე მოდის. ჩვენ მონიტორინგს ვუწევთ ამ პროცესს. მათი უმეტესობა მოდის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგან და ის მოიცავს პირდაპირ კრედიტებს ქართველი მეწარმეებისთვის. მსგავსი სესხები, როგორც წესი, დაბალი საპროცენტო განაკვეთებით გამოირჩევა. ვალის მომსახურების კუთხით მნიშვნელოვან ზრდას ვერ ვხედავთ. საავტო ფონდმა დღეს მედიასთან 2018 წლის ბიუჯეტის პარამეტრებით შეაფასა. მისი ხელმძღვანელის განცხადებით, ძირითად პარამეტრებზე შეთანხმება მიღწეულია. ამ კუთხით ფისკალური კონსოლიდაცია გაგრძელდება, თუმცა კაპიტალური დანახარჯები არ შემცირდება. ბიუჯეტის პროექტზე საკმაოდ პოზიტიური განხილვები ჰქონდა ფინანსთა მინისტრთან. ფისკალური დეფიციტი მშპ-ს 3% იქნება 2018 წელს, რაშიც შემოსავლების ზრდა და მიმდინარე ხარჯების შეზღუდვა დაგვეხმარება. ხელისუფლება აპირებს ფისკალური რისკების შემცირებას, საგადასახადო სამსახურის გაძლიერებას და საჯარო სამსახურის ეფექტიანობის ზრდას. ჩვენ საავტო ფონდს საქართველოში კიდევ ერთი კანონის შეფასება ვთხოვეთ, კერძოდ სასოფლო-სამეურნეო მიწების შესახებ კანონის. სხვა საფინანსო ინსტიტუტების მსგავსადაც საავტო ფონდიც მიიჩნევს, რომ უცხოელებისთვის მიწის მიყიდვის აკრძალვამ შესაძლოა ინვესტიციების შეაფერხოს სექტორში, თუმცა მერსედეს ვერამარტინი ამბობს, რომ სექტორში უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად სხვა მექანიზმებიც არსებობს. უცხოელებისთვის მიწის მიყიდვის აკრძალვა ქართველი ხალხის გადაწყვეტილებაა. ამ აკრძალვამ შესაძლოა შეამციროს სექტორში უცხოური პირდაპირი ინვესტიციები, თუმცა არის სხვა მექანიზმებიც, რომლის გამოყენებაც შეგიძლიათ. მაგალითად, საკმაოდ გრძელვადიანი იჯარა, რისი მეშვეობითაც სექტორში FDI-ის მოზიდვა შეგიძლიათ. საავტო ფონდის მისიის ხელმძღვანელის ვიზიტი საქართველოში დასრულებულია. შემოდგომის ბოლომდე კი საქართველო ფონდისგან 30 მილიონ SDR-ს მიიღებს. მიმდინარე წლის ჩამორიცხვები კი პროგრამის ფარგლებში უკვე 60 მილიონ SDR-მდე გაიზრდება. მადლობა ნინო კვინტრაძეს, განვაგრძობთ გადაცემას. საქართველოს სახელმწიფო ვალი 2 მილიარდ 38 მილიონი ლარით იზრდება. სწორედ ამ მოცულობის ვალის აღებას გეგმავს მთავრობა 2018 წლისთვის. თელარა გელანდიან დაინტერესდა, რა მიზნობრიობით იღებს მთავრობა ფაქტობრივად რეკორდული მოცულობის ვალს და როგორია ვალის სტრუქტურა. თელარა შუადღე მშვიდობის გისმენთ. დიახ, ბექა, ვიდრე ვალდებულებების მიზნობრიობაზე და ზოგადად ვალის სტრუქტურაზე ვისაუბრებ, ალბათ საინტერესოა შევხედოთ ცალკე აღებულ რიცხვებსაც, ანუ ყოველწლიურად რამდენ მილიონ თუ მილიარდ ლარს იღებს საქართველო, თუმცა აქვე ვთქვათ ისიც, რომ ბევრი თუ ცოტა ვალი აქვს ქვეყანას, ამის ერთ-ერთი ძირითადი და გავრცელებული საზომია მისი შეფარდება მთლიან შიდა პროდუქტთან. IMF-ის მიხედვით ეს ზღვარი განვითარებადი ქვეყნებისთვის 50%-ია, ეკონომიკური თავისუფლების აქტის მიხედვით კი 60%. სტრატეგია საქართველო 2020-ის მიხედვით სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის 40%-ის ფარგლებში უნდა ყოფილიყო, მაგრამ დღეისათვის 44%-მდეა. თუმცა რამდენიმე კვირის წინ ქვეყნის მთავარმა ფინანსისტმა საქმის კურსთან ინტერვიუში აღნიშნული ზრდა ვალუტის კურსის ცვლილებით გამოწვეული ფაქტორებით ახსნა. რადგან სახელმწიფო ვალის დიდი ნაწილი უცხოურ ვალუტაშია და ბოლო 3 წლის განმავლობაში რომ ლარი ძირითადად გაუფასურების მიმართულებით სურავდა, ამას მგონი შეხსენება არ სჭირდება. ვალის სტრუქტურაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ, იქამდე კი როგორც გრაფიკაზე ხედავთ 2012 წლიდან მოყოლებული. მთავრობა მუდმივად მეტ ვალს იღებს ყოველწლიურად და 2018 წლისთვის ახალი ვალის მოცულობა 2 მილიარდ ლარს გადააჭარბეს. თელარა, რადგან ვალის სტრუქტურა ახსენე, რისგან შედგება 2 მილიარდ 38 მილიონი ლარის ახალი ვალი? ბიუჯეტის პროექტის პირველი ვარიანტის მიხედვით მთავრობა მომავალ წელსაც 400 მილიონი ლარის შიდა ვალის აღებას გეგმავს, დანარჩენი მილიარდ 628 მილიონი ლარი კი იქნება საგარეო ვალი, საიდანაც საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისა და უცხო ქვეყნების მთავრობების მიერ საქართველოს მთავრობისთვის გამოსაყოფი გრძელვადიანი საინვესტიციო შეღავათიანი კრედიტების მოცულობა შეადგენს მილიარდ 288 მილიონ ლარს. აღსანიშნავია, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბიუჯეტის პროექტის თანახმად მილიარდ 283 მილიონი ლარი საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას უნდა მოხმარდეს. გარდა
ამისა 146 მილიონი ლარის სესხის მიღებას ელოდება საქართველოს მთავრობა გერმანიის განვითარების საკრედიტო ბანკიდან და საფრანგეთის განვითარების სააგენტოდან. ასევე 58 მილიონი ლარის სესხს მივიღებთ ევროკავშირისგან ფინანსური დახმარების პროგრამის ფარგლებში. თელარა გაგაწყვეტინებ, რამდენი მილიარდითაა განსაზღვრული სახელმწიფო ვალის ზღვრული მოცულობა ჯამში 2018. სულ საპროგნოზო ნაშთი 18 მილიარდ 123 მილიონი ლარია მომავალი წლისთვის, საიდანაც საშინაო ვალის ზღვრული მოცულობა 4 მილიარდ ლარამდეა, დანარჩენი კი საგარეო ვალია. პრინციპში უკვე გასაგებია სახელმწიფო ვალის სტრუქტურაც, აშკარად საგარეო ვალი ჭარბობს საშინაო. ნამდვილად ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით 2017 წლის 31 აგვისტოს მდგომარეობით სახელმწიფო ვალის 78% მოდის საგარეო ვალზე, დარჩენილი 22% კი საშინაოზე. საინტერესოა ისიც, რომ სახელმწიფო საგარეო ვალის პორტფელის 67% შედგება ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთის მქონე კრედიტებისგან, რაც ამცირებს საგარეო ვალის მომსახურების ხარჯების ზრდას ეგზოგენური რყევების დროს და ასევე საშინაო რყევების დროსაც, როცა მთავრობების არასწორი პოლიტიკის გამო ეროვნული ვალუტა მკვეთრად უფასურდება. სხვათა შორის 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა უკვე დაიწყო უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და ჰქონდა საშუალება ვალზეც დაგვესვა კითხვები. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ სახელმწიფო ვალი ძალიან დიდია. გარდა ამისა, რომან გოცირიძე ხელისუფლებას სახელმწიფო ვალის არასწორად დათვლაშიც ადანაშაულებს და ამის გამო აკრიტიკებს. ძალიან დიდია სახელმწიფო ვალი. მუშაობის დამარდებაში თუ იყო 34%, დღეს მიუახლოვდა 50%, თუმცა სტატისტიკურად არ არის სწორად გაანგარიშებული, მასში არ არის აღრიცხული საქართველოს სახელმწიფო საწარმოების ვალები და ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე იმ მაკროეკონომიკურ რისკს ჩვენ მიუახლოვდით და სულ მალე გადავსდებით, როგორც არის მუშაობის დამარდებაში 60%-იანი ზღვარი. ფაქტობრივად ამ ხელისუფლებამ თავისი არსებობის აი ამ 5 წელიწადში გააორმაგა სახელმწიფო ვალი. აღსანიშნავია, რომ რომან გოცირიძე არაა ერთადერთი, ვისაც ფინანსთა სამინისტროს მიმართ მსგავსი პრეტენზიები აქვს. ჩვენ არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება იმაზე, რომ არასამთავრობოების და აუდიტის სამსახურის პოზიცია სახელმწიფო საწარმოების ვალები აღიარებული იქნას როგორც პირობითი ვალდებულება. მაგრამ დიმიტრი ქუმსიშვილი არ მალავს, რომ მათ აქვთ განსხვავებული პოზიცია. მისმა მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ დღეს პარლამენტში თქვა, რომ ვალის მოცულობა უსაფრთხოა. რაც შეეხება ჩვენ ვალის მოცულობა მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში გვაქვს 55%-ის ფარგლებში, წარმოდგენილია ბიუჯეტთან ერთად ვალის ბრატობის ანალიზი, სადაც სხვადასხვა შესაძლო შოკები განხილულია და არც ერთი შოკის შემთხვევაში ჩვენ არ ავდივართ იმ ზღვრულ მაჩვენებლებამდე, რომელიც დადგენილია ჩვენი ორგანული კანონით. ამიტომ ჩვენ გვაქვს დღის მდგომარეობით ვალის მოცულობა, რაც არის, ეს არის საკმაოდ უსაფრთხო მოცულობა, რაც შეეხება მომავალში, იმის შემდეგ რაც მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დასრულდება 2021 წლებში, ამის შემდეგ ვალის კლებადი ტენდენცია გვექნება თანმშრომლობა. და ბოლოს ყველაზე საინტერესო ალბათ ვისი გვაქვს ყველაზე მეტი ვალი 2018 წლის ბოლოსთვის სახელმწიფო ვალის საპროგნოზო ზღვრული მოცულობის თანახმად მრავალმხრივ კრედიტორებს შორის ყველაზე მეტი 5 მილიარდ 206 მილიონი ლარი გვექნება მსოფლიო ბანკის ვალი, მეორე და მესამე პოზიციებზე კი არიან აზიის განვითარების ბანკი და ევროპის საინვესტიციო ბანკი. ქვეყნების მიხედვით ყველაზე მეტი ვალი გვექნება გერმანიის 870 მილიონი ნახევარი ლარი, შემდეგ მოდის იაპონია მისი 634 მილიონი ლარი გმართებს და მესამეზეა საფრანგეთი, რომლის ვალით საქართველოს დაახლოებით 456 მილიონი ლარი ექნება. სხვათა შორის რუსეთის ვალიც გვაქვს 152 მილიონ ლარამდე. ბექა. მადლობა თელარას, სახელმწიფო ვალის თემით განაგრძობთ გადაცემას. ბესო ნამჩავაძეა, საქმის კურსის სტუმარი. შუადღე მშვიდობის ბატონო ბესო, მადლობა რომ ხართ ჩვენს პირდაპირ ეთერში. პირველ რიგში 2018 წელს დაგეგმილი ვალის აღების, ასე ვთქვათ, მოცულობაზე მინდა კითხოთ. 2 მილიარდზე მეტია, ყოველწლიურად იზრდება, თელარამაც ახსენა. გვახსოვს კრიტიკა, როდესაც სახელმწიფო იღებდა დიდ ვალებს, თქო, წინა ხელისუფლების პირობებში. თქვენი შეფასება როგორია? ხელისუფლება, ასე ვთქვათ, მთავრობა მიხვდა, რომ დიდი ვალის აღების გარეშე, რომელიც ინფრასტრუქტურის პროექტებს მოხმარდება, ეკონომიკის სტიმულირებას ვერ შეძლებს, თუ როგორ შეაფასებდით დაგეგმილ 2 მილიარდ 38 მილიონს 2018 წლისთვის? მოგესალმებით, ანუ ვიღებდა 2 მილიარდს, მაგრამ ხდება ნაწილობრივ ძველი ვალების გადაფარვას და წმინდა ზრდა სახელმწიფო ვალის იქნება დაახლოებით 1 მილიარდ 250 მილიონი. ხო, ანუ თქვენ სწორად გააკეთეთ აქცენტი, რომ
ეს მთავრობაც დაადგა იმ გზას, რომ ხელოვნურად უნდა დაეხმაროს ეკონომიკურ ზრდას. ისე როგორც ეს პოპულარული იყო 2010-12 წლებში და მაშინ ჩვენ დიდი ფინანსური დახმარება მივიღეთ დონორებისგან და ამის ხარჯზე უფრო მეტად ვაღწევდით იმ 6-7%-იან ეკონომიკურ ზრდას. და ეხლაც ფაქტობრივად ისე იმას უბრუნდებით, რომ ერთ-ერთი წამყვანი ეკონომიკურ ზრდაში იქნება სახელმწიფო თავისი პროექტებით, უფრო მეტი ფულის ხარჯვით ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით. ეს მათემატიკური სიზუსტე ახლა ესია, ხო, უფრო მეტ ფულს დახარჯავ 2018-ში, უფრო მეტ დამატებულ ღირებულებას შექმნი, ეკონომიკა გაიზრდება, მაგრამ სხვა საკითხია, ესეთი სახით გაზრდილი ეკონომიკა რამდენად მყარია და აი ფინანსამიტის მოადგილის განცხადებაც იყო, რომ შემდეგ როდესაც დასრულდება ეს დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები, შევამცირებთ სახელმწიფო ვალის აღებას, ესე იგი სახელმწიფოს პროექტები შემცირდება და მერე უფრო ნეგატიური გავლენა ექნება უკვე ეკონომიკური ზრდის ტემპზე, ხო? კარგი ინფრასტრუქტურა საჭიროა, მაგრამ ინფრასტრუქტურა არ არის ესეთი მწარმოებლური, ხო? ქარხანას და გზას ვერ შეადარებ ერთმანეთს, ხო? ხო, მაგალითად გზელოვადიანი საინვესტიციო კრედიტები არის 1.288 მილიონის მომავალ წელს და 1.283 მილიონი უნდა დაიხარჯოს, ანუ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, ანუ ძირითადი ნაწილი თქვა ამ საინვესტიციო კრედიტებისა მოდის საგზაო ინფრასტრუქტურაზე, მაინც 2018-ში. კიდევ ერთ თავად ვალის სტრუქტურის შეფასება მინდა გთხოვოთ ბატონო, ანუ საგარეო და საშინაო ვალის შეფარდება ერთმანეთთან 78-22-ზეა. გასაგებია, რომ დადებით ფაქტორად შეგვიძლია თუ არა ავიღოთ, ასე ვთქვათ, 67%-იანი ის ვალი, რომელიც ფიქსირებულ საპროცენტო განაკვეთია ამ შემთხვევაში მიბუა. ხო, ეს კარგი მომენტია, რომ ფიქსირებულ საპროცენტო განაკვეთია უმეტესობა საგარეო ვალის, ასევე კარგი მომენტია ის, რომ ძალიან იაფია ჩვენთვის საგარეო სესხი, თუ არ ჩავთვლით ევროობლიგაციებით მოზიდულ თანხას და გარკვეულ ორმხრივ კრედიტებს 1%-იც კი არ არის საპროცენტო განაკვეთი, რასაც მსოფლიო ბანკი, სავალუტო ფონდი, აზიის ბანკი და ასე გვაძლევენ ძალიან შეღავათიანი კრედიტებია და ანუ ფიქსირებული ნიშნავს, რომ ის საპროცენტო განაკვეთი რაღაცაზე არ არის მიბული და არ შეიძლება, მაგრამ მეორე მომენტია თვითონ მთლიან ვალში 80%-ამდეა საგარეო ვალი და მიუხედავად რომ იაფია და ეს მისი დადებითი მხარეა, არის უფრო ცვალებადი, იმიტომ რომ ვალუტის კურსია დამოკიდებული. დიახ, ნახსენები იყო სახელმწიფო საწარმოების ვალების, ბატონო რომან გოცირიძემ თქვა, რომ 50%-ამდეა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ვალი თუ ავიღებთ სახელმწიფო საწარმოების ვალსაც უნდა იქნეს თუ არა გათვალისწინებული, ან პირობით ვალდებულებად სახელმწიფო საწარმოების ვალი, თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში როგორია? ამას გარკვეული სტატისტიკური მნიშვნელობით იყოს აღრიცხული და სადღაც ეწეროს ბიუჯეტის განმარტებით ბარათებში მაინც რომ ამდენია და უფრო მიექცეს ყურადღება, თორედ თავის ახალ მეთოდოლოგია აქვს სახელმწიფოს ვალის დათვლას და მე ჩვენ სხვა ქვეყნებს ვადარებთ ჩვენ მონაცემებს და ის თავრობის ვალი არ არის. შეიძლება ვიფიქროთ საჯარო სექტორის მთლიან ვალზე და კიდე რაღაცები დაემატოს, მაგრამ თავრობის ვალია და სახელმწიფო ვალზე ვცხოვრობ, თავრობის ვალს კიდე ეროვნული ბანკის ვალი ემატება და პირდაპირ გაგებით სახელმწიფო კომპანიის ვალი არ არის თავრობის, თუმცა გვესმის რომ გარკვეულ გარანტულად ირიბად მაინც მოიაზრება ხელისუფლება და თუ ის კომპანია სადაც გაუჭირდება შეიძლება მოუწიოს სუბსიდირების გაცემა და ასე შემდეგ. ეს ფინანსური კრიზისის შემდეგ რეკომენდაციაც იყო ქვეყნების მიმართ, რომ მთლიანი საჯარო სექტორის ვალის კონსოლიდირებული ანგარიში ყოფილიყო წარმოდგენილი და რაღაც ეს გარკვეული უფრო მაკროეკონომიკური გათვლებისთვის და უსაფრთხოების შეფასებას და რაღაცა საჭიროა. შეფასებისთვის ქვეყნისა მისი მაკროეკონომიკური გასაგებია. ბატონობას ბოლოს ან ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ შეფასება ასე თქვათ მინდა გთხოვოთ 2 წუთით ზოგადად ვალის მართვის სტრატეგიის მნიშვნელობაზე ჯერ არ გვაქვს და თვის ბოლომდე უნდა გამოქვეყნდეს, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია ის იმ პირობებში თუნდაც როგორც მსჯელობა წავიდა, რომ იღებს სახელმწიფო ყოველწლიურად უფრო მეტ ვალს და როცა დასრულდება ეს პროექტები შემდეგ შეწყდება ვალების აღება, უნდა გქონდეს თუ არა ამ პირობებში კარგი გამართული სტრატეგია. ხო, ნუ სტრატეგია გასაგებია, მაგრამ ჩვენ გვაქვს 4 წლიანი რაღაც დაგეგმვა ბიუჯეტიც, 4 წელი საკმაოდ შევაშორი პერიოდი იყოს რაღაცების ზუსტად გავთვალოთ და აქცენტი კეთდებოდა, რომ არ არისო ჯერ საფრთხის შემცველი, გასაგებია 44-45% არც განვითარებადი ქვეყნისთვის არ ითვლება, რომ რაღაც ესეთი მაღალი ვალია, მით უმეტეს გრძელვადიანი ვალები გაქვს, მაგრამ უსაფრთხოება ფასდება იმის მიხედვით, რამდენად შეგიძლია შოკებს უპასუხო და ეს შოკები შეიძლება არ იყოს ესეთი მცირე ან
საშუალო დონის, ხო? მაგალითად, ესეთი მოლოდინი არ მაქვს, რომ რო სიტყვაზე რომ მოხდეს ისეთი შოკი, რაც 2008-2009 წლებში მქონდა. მაშინ ხო გადავწყვეტებით 60%-იან სხვას, როცა ბიუჯეტის დეფიციტი, ეკონომიკური ზრდის კლების, ვალუტის კურსის და ყველა შოკი ერთდროულად მქონდეს. ხალხო ყველა ვარიანტში ყოველთვის უკეთესია ჩვენ რაც უფრო დაბალ ნიშნულზე შევინარჩუნებთ სახელმწიფო ვალს და ის რომ 60%-ამდე ჯერ ბევრი გვიკლია, საერთოდ არ არის თვითდამშვიდების მიზეზი, ხო? და მით უმეტესთან კიდე აი რაც უფრო დაბალია სახელმწიფო ვალი, ქვეყნის საკრედიტო რეიტინგი მით უფრო მაღალია. ჩვენ სულ ამისკენ ვისწრაფვით, რომ საკრედიტო რეიტინგი ქვეყნის იყოს მაღალი. ერთ-ერთი კრიტერიუმი არის სახელმწიფო ვალის შემცირება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვალის შემცირება. კლიანტში და პროდუქტის მიმართ. გასაგებია ჩვენ ნომინალში გაიზარდოთ 15-ია, მე 16 იყოს, 17 იყოს, მაგრამ მიუშეფოსთან შეფარდებით ყოველთვის უკან ქვემოთ და ქვემოთ უნდა მოდიოდეთ. ეს იქნებოდა ერთადერთი სწორი სტრატეგია. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბესონ ამშავაძე იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს პარლამენტში 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა დაიწყო. დოკუმენტი ფინანსთა მინისტრის მოადგილემ წარადგინა. დღეს ბიუჯეტზე საგარეო ურთიერთობათა დიასპორის თავდაცვის და უშიშროების გარემოს დაცვის და ჯანმრთელობის დაცვის კომიტეტები მსჯელობენ. რა კითხვები დაისვა დეპუტატების მხრიდან დავით ჯალაღონია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. დავით, შუადღემშვიდობის გისმენთ. მოგესალმებით. ბიუჯეტის განხილვას თავდაცვის და უშიშროების კომიტეტზე დეპუტატებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოყვა. კერძოდ, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან სალომე სამადაშვილი დაინტერესდა იმ ფონზე, როდესაც 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით თავდაცვის უწყების დაფინანსება მცირდება, იგეგმება თუ არა მომავალ წელს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაზრდის მიზნით შესაბამისი ინფრასტრუქტურის შეძენა და აღდგენა. რაზეც გიავოლსკი ამ თემაზე საუბრისას გიავოლსკი დაუპირისპირდა სიტყვიერად სალომე სამადაშვილს, რადგან აქვე ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა აღნიშნა, რომ იმ ფონზე, როდესაც წელს საქართველოს ხანძრების ჩასაქრობად ავიაციის გამოყენება დასჭირდა, მეზობელ ქვეყნებს მიმართა დახმარების მიზნით, მათ შორის რუსეთს, რუსეთი კი საქართველოს თავდაცვის უნარიანობას პირველ რიგში უქმნის საფრთხეს. სწორედ ამ თემამ გამოიწვია კამათი. ამ სიტყვიერი დაპირისპირების შემდეგ სალომე სამადაშვილმა პროტესტის ნიშნად დატოვა კომიტეტის ხდომა. გოგოთი მიმართა ვინმე სხვა. სახში ხო არა? სახში მიმართა. სახში თქვენ მიმართ და თქვენ იმას ქენი დეგრე. რა, ლაპარაკობ და თქვენს ლაპარაკობ. ვერ გავიგე, სადაა? გოგოთი მიმართა საკუთარი ოჯახის წევრი. აი ზუსტად დეგრე იქცევა. გოგოთი მიმართა სახში საკუთარი ოჯახის წევრი. ძალიან კარგი, მიმართა კიდე. პარლამენტის წევრი. ამ ქვეყნის სივრცეია ამ პარლამენტში მუშაობა არის უბრალოდ შეუძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ უმრავლესობის წევრები არიან უბრალოდ ელემენტარული ზრდილობის ასე ვთქვათ, გრძნობა არ აქვთ. აქ არიან შეკრებილი იმისთვის, რომ ჩაფარცხონ ყველა შეკითხვა, რომელიც შეიძლება საზოგადოებას ჰქონდეს ხელისუფლებასთან და რეალურად არ მოგცვენ ჩვენ შესაძლებლობა, როგორც პარლამენტის წევრებს, გამოვიყენოთ ჩვენთვის დაკისრებული ვალდებულება, რომ დავიცვათ საზოგადოებრივი ინტერესები ამ პარლამენტში. შეეხება თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტს, მომავალი წლის პროექტით გათვალისწინებულია 702 მილიონი ლარი, რაც მიმდინარე წლის გეგმას დაახლოებით 46 მილიონით ჩამორჩება. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ ზოგადად ნატო სტანდარტით გათვალისწინებულია თავდაცვის ბიუჯეტი უნდა იყოს მთლიანი შიდა პროდუქტის 2%, რასაც მომავალი წლის ციფრები ჩამორჩება. რაც შეეხება შემცირების დეტალურ მიზეზებს, ამ თემაზე უკვე ფინანსთა და თავდაცვის მინისტრის მოადგილეებმა ისაუბრეს.
ვიცით რომ ნატოს წევრებისთვის ნატოს აქვს თავისი წევრი ქვეყნებისთვის გარკვეული მოთხოვნები. ეს მოთხოვნები გულისხმობს იმას, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-მდე უნდა იყოს ის ხარჯები, რომელიც თავდაცვისკენ არის მიმართული. ჩვენ ამ ვალდებულებას ვასრულებთ ყოველწლიურად, წელს გარკვეულწილად შემცირებული იყო დაფინანსება და ამიტომ დაისვა ეს საკითხი. შემცირებაც არის ძალიან მცირე, 1.7% არის მთლიანი შიდა პროდუქტის ის, რაც არის გათვალისწინებული დღეს წარმოდგენილ ბიუჯეტში. რეალურად 2017 წელთან შედარებით 2018 წელს თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, ანუ მე გულისხმობ მის ძირითად ხარჯვით ნაწილს, გაიზარდა 10 მილიონით. ეს 10 მილიონი მოხმარდება ძირითადი საშუალებების და საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლებას. რაც შეეხება განსხვავებას ბიუჯეტებს შორის, ეს გამოწვეულია ეგრეთ წოდებული ფრანგული პროექტით, რომელიც ემსახურებოდა თავისი შინაარსით საქართველოს ცის უსაფრთხოებას, ანუ საჰაერო თავდაცვის უნარიანობას. ეს პროექტი ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ცალკეული პროექტი, რომელიც გაწერილი იყო 4 წლიანი პერსპექტივით, დაიწყო 2015 წელს და უნდა დამთავრდეს 2019 წელს. შესაბამისად, ყველა წელს აქვს თავისი ხარჯვითი ნაწილი. ხელფასების კლება არ არის გათვალისწინებული ამ ბიუჯეტის ფარგლებში და პირიქით ის პროგრამა, რომელიც იწყება 2018 წელს, ეს არის საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლების პროგრამა. აქ ამ პროგრამაში სამხედრო მოსამსახურების პირიქით განსაზღვრება დანამატები. თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტსაც შეეხება ნამდვილად 500 მილიონიანი მატება, ეს არის ის ყველაზე აუცილებელი, რაც ამ სამინისტროს ჭირდებოდა. მოთხოვნა არა მხოლოდ თავდაცვის სამინისტროდან, არამედ საჭიროებები, რაც სამინისტროებს უნდათ რომ დაფინანსდეს მილიარდი ლარით უფრო მეტია, ვიდრე ჩვენი რესურსია, შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად ვანაწილებთ ამას. რაც შეეხება სოციალურ საკითხებს, როგორც იცით, 2018 წლის ბიუჯეტის პროექტით პენსიის ზრდა გათვალისწინებული არ არის, რის გამოც საპარლამენტო უმცირესობა ხელისუფლებას აკრიტიკებს. რომან გოცირიძე აცხადებს, რომ ბიუროკრატიული ხარჯების შემცირების გზით პენსიის გაზრდა 2018 წელს შესაძლებელი იყო. პასუხად, რომ გიორგი კაკაურიძე დეტალურ განმარტებებს ამ ეტაპზე არ აკეთებს, თუ რატომ არ იგეგმება 2018 წელს პენსიის ზრდა. 10 ლარით ვერ მოუმატეს პენსია ადამიანებს 2 წელიწადია. ხალხს ატყუებენ, რომ რაღაც საპენსიო რეფორმას ელოდებიან. ამ საპენსიო დაგროვებითი რეფორმის დაწყებიდან პირველი პენსიის გაცემამდე გავა დაახლოებით 20 წელიწადიდან. ნუ ატყუებთ ხელისუფლებას, ეუბნები ადამიანებს, რომ თითქოს და საპენსიო რეფორმის შედეგად ვინმეს პენსია მოემატება. ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტსაც შეეხება მოგხსენებათ იზრდება დაახლოებით 112 მილიონი ლარით, თუმცა ამ ეტაპზე პენსიების და არ არის გათვალისწინებული, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ საპენსიო გასაცემლებში დაგვაქვს, ეს ძირითადად უკავშირდება ბენეფიციართა რაოდენობის დასს და ამ ეტაპზე წარმოდგენილ ბიუჯეტში არ არის პენსიისთვის თანხმობა. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დღეს დეპუტატებმა კითხვები დასვეს, ეს ეხება აქციზის გადასახადით დაგეგმილ შემოსავლებს, რომლებიც 2018 წლის პროექტით მიმდინარე წლის გეგმას დაახლოებით 177 მილიონი ლარით ჩამორჩება. დეპუტატებს აინტერესებდათ, ხომ არ გაიზარდა ქვეყანაში კონტრაბანდული საქონლის შემოტანა, რაზეც პასუხად ფინანსთა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ საბაჟო სამსახურები შესაბამისად მუშაობენ, თუმცა მცდელობა ამ მიმართულებით იყო. ეს არის ძირითადად თამბაქოს მოხმარების შემცირება, რომელიც წესრიგს გვაქვს სახეზე. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ მომდევნო წლიდან კიდევ უფრო შემცირდება თამბაქოს მოხმარება, ვინაიდან პარლამენტმა გარკვეული შეზღუდვები დააწესა როგორც შეფუთვის, ასევე შენობებში მოწევის კუთხით. შესაბამისად, ველოდებთ, რომ თამბაქოს მოხმარება იქნება შემცირებული. გარდა ამისა, კომუნიკაციების აქციზი მომდევნო წლიდან ნოლდება, წელს 3% იყო და ეს გარკვეულ შემცირებას იწვევს. ეს არის ძირითადი მიზეზი, რამაც მოგვიწერა რომ აქციზის მოცულობა შეგვემცირებია. ბიუჯეტის პროექტის განხილვა ამ წუთებში გარემოს დაცვის კომიტეტზე მიმდინარეობს, 17 საათზე კი ჩანიშნულია ჯანდაცვის კომიტეტზე. ბექა მადლობა, დავით ჯალაღონია საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, განაგრძობთ საქმის კურსს. თბილისის მერიამ და მის დაქვემდებარება შემავალ მოუწყებებმა 2014-2017 წლებში სულ ტენდერის გზით 3711 ხელშეკრულება დადეს, საიდანაც 1323, ანუ 36%-ს მხოლოდ ერთი მონაწილე ყავდა. ასევე ერთმონაწილიანი ტენდერებიდან 51 შემთხვევაში ხელშეკრულების ღირებულებამ ტენდერის სავარაუდო ღირებულებას გადააჭარბა. ასევე საყურადღებოა, რომ თბილისის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერებში გაიმარჯვეს ისეთმა კომპანიებმა,
კომპანიებმა, რომლებიც ტენდერის გამოცხადებამდე 1 წელზე ნაკლებ დროში, ზოგიერთ შემთხვევაში ტენდერის გამოცხადების შემდეგაც კი არიან დაარსებულნი, მაგალითად შეპესე მარკერი ტენდერის გამოცხადებიდან 6 დღეში დაფუძნდა, რომელთანაც 901,456 ლარის ხელშეკრულება გაფორმდა. სატენდერო პირობები ხელშეკრულების ღირებულების 95%-ის ავანსის სახით გაცემასაც ითვალისწინებდა. მოკლედ, მთლიან კვლევას, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ჩაატარა, ვერ მოყვებით. თბილისის მერიის სისტემაში 2014 წლის აგვისტოდან 2017 წლის აგვისტომდე პერიოდში სახელმწიფო შესყიდვების განხორციელების პრაქტიკაზე საყურადღებო და პრობლემურ საკითხებზე ლაშა სენაშვილი საუბრებს. შუადღე მშვიდობის ბატონო ლაშა, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში საკვლევი პერიოდი საკმაოდ დიდია 2014-დან 17 წლამდე. რა ძირითადი პრობლემები გამოიკვეთა და სტრუქტურულად შემდეგ ჩავშალოთ, ეს ეხება გამარტივებულ შესყიდვებს თუ ზოგადად ტენდერებს, რომელსაც მერია აცხადებს. როგორც აღნიშნეთ, საკვლევი პერიოდი არის საკმაოდ დიდი, ეს არის 2014 წლიდან 2017 წლამდე, ის მონაცემები რაც ჰქონდა 2017 წლის ზაფხულ ივლისის ჩათვლით. ჩვენ შევისწავლეთ როგორც გამარტივებული ხელშეკრულებების გზით დადებული კონტრაქტები, ასევე უშუალო ტენდერის საშუალებით, უნდა აღინიშნოს, რომ რაიმე ისეთ დიდ სისტემურ ხარვეს ადგილი ნამდვილად არ ქონია. ჩვენ მიერ შესწავლილი კვლევის პროცესში ჩვენ ასეთ ხარვეს ნამდვილად არ გამოგვივლენია, თუმცა იყო რამდენიმე საინტერესო შემთხვევა, რაც ყურადღებას იმსახურებს შესაბამისი ორგანოებიდან და ასევე გამოიკვეთა რამდენიმე მიმართულება თუ ტენდენცია, რაც თვითონ თავად შემსყიდველი ორგანოებისგან იქნება ეს მერია თუ მის დაქვემდებარებაში არსებული ორგანოები, მსახურებს უფრო მეტ ყურადღებას. მაგალითად რა გამოიკვეთა თქვა შემსყიდველების შემთხვევაში? შემსწავლების შემთხვევაში, ტენდერის შემთხვევაში გამოიკვეთა ერთი საინტერესო ტენდენცია, რომ საკმაოდ მაღალია ისეთი ტენდერების რიცხვი, რომელშიც მხოლოდ ერთი მონაწილე იყო. რა თქმა უნდა, თავისთავად ერთი მონაწილის ყოფნა არ არის პრობლემური ტენდერის პროცესში, მაგრამ იქიდან გამომდინარე, თბილისში არის საკმაოდ ბევრი მიმწოდებელი, განსხვავებით რეგიონებისგან, ბუნებრივია, რომ უმჯობესი იქნება ტენდერის გამართვისას თბილისის მერიამ თუ მისმა სახელმწიფო დაწესებულებებმა უზრუნველყო უფრო მაღალი კონკურენცია, უფრო ფართო კონკურენცია იმის ხარჯზე არა, რა თქმა უნდა, რომ ხარისხი დაეცეს, პირიქით უფრო მეტად მაღალი ხარისხი რომ უზრუნველყონ მიღებული მომსახურებისას და ამასთან ერთად დაიზოგოს ხარჯები კონკურენციის პირობებში. დაიზოგოს თანგები. დიახ, რა თქმა უნდა, დიახ, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა რამდენიმე შემთხვევა ისეთი, როდესაც ერთ მონაწილეային ტენდერის შემთხვევაში არც თუ დაიზოგა ეს თანხები, საერთოდ ფასტაკება საკმაოდ მცირე იყო, პირიქით გაიზარდა კიდეც, თუმცა მე ამ დეტალებში აღარ შევა, რადგან ეს თვითონ ჩვენ კვლევაშია საუბარი კონკრეტულ შემთხვევებზე. საინტერესოა კიდევ ერთი ასპექტი, რომ საკმაოდ ბევრი იყო ისეთი კომპანიები, რომლებიც იყვნენ დაარსებული 1 წელზე ნაკლებ დროში ტენდერის გამოცხადებამდე, ანუ მათი გამოცდილება, ასე ვთქვათ, არ იყო ასეთი შემთხვევები რამდენად ხშირია. მე მაგალითად ვახსენე შეპესე მარკერის, რომელიც 6 დღის შემდეგ დაფუძნდა ტენდერის გამოცხადებიდან, საკმაოდ მსხვილი, ასე ვთქვათ, ტენდერი მოიგო 901,000 ლარზე მეტი მოცულობის, რომელიც ავანსის სახით 95% გადახდას ითვალისწინებდა. ანუ ეს ავანსის სახით თანხების გაცემაც ამ შემთხვევაში არის პრობლემური, მაგრამ რამდენად მასშტაბური ეს პრობლემა, როდესაც კომპანიებს არ აქვს შესაბამისი გამოცდილება და იგებენ რეალურად მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერებს ან მისი ნამდვილად არ არის ესეთი შემთხვევები. ნამდვილად არ არის ესეთი შემთხვევები, ესეთი მასშტაბური ხასიათის, რომ ვისაუბროთ, რომ ამას აქვს რაღაც სისტემური ხასიათი, მაგრამ თავისთავად თითოეული ასეთი შემთხვევა არის საყურადღებო, როგორც კორუფციული რისკებიდან გამომდინარე, ასევე თვითონ შესყიდვის პროცედურების დაცვისა და თვითონ მომსახურების ხარისხიანად მიღებისათვის, რომელიც შემსყიდველს აქვს დაგეგმილი რომ მიიღოს და სწორედ ამიტომაც ხადებს ტენდერს. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი გამოიკვეთა, რომ ტენდერში გამარჯვებული კომპანიებიდან მაგალითად არის 10 ასეთი შემთხვევა, როდესაც ამ კომპანიის მფლობელები იქნებიან თუ მეწილეები არიან ამავდროულად მართველი პოლიტიკური გუნდის შემოწირულები და ბუნებრივია ესეც არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი. ჩვენ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში რისკებს და არა კონკრეტულად ფაქტზე, რომ ესა თუ ეს შემთხვევა. ლაშა ამ შემთხვევაში პატარა სტატისტიკას ვიტყვი, ანუ 10 შემომწირველი 10 კომპანია 61 ტენდერის გამარჯვებული გახდა, ხელშეკრულების საერთო ღირებულება არის 41,800,000 ლარი, აღნიშნული პირების მიერ ქართული ოცნების სასარგებლოდ განხორციელებული 12 შემოწირულობის ჯამმა კი 340,600 ლარი შეადგინა, ანუ ბევრად მეტი, ასე ვთქვათ, ტენდერში გამარჯვებული ხელშეკრულების საერთო ღირებულება შემოწირულობასთან გასაგებია და ბოლოს, ანუ რეკომენდაციების ნაწილში, ასე ვთქვათ, მეტი დრო არ გვაქვს, კვლევა საკმაოდ ვრცელია. რეკომენდაციების ნაწილში რას გამოყოფთ თქვენ, ანუ რაზე უნდა გაამახვილოს ყურადღება მერიამ და მისმა უწყებებმა, ერთი, ვთქვათ, კონკურენცია უზრუნველყოს და გამარტივებულ შესყიდვებში, ვთქვათ, რა პრობლემა იყო?
გამარტივებულ შესყიდვაში რაიმე სისტემურ ხარისხთან ადგილი არ ქონია, თუმცა ასევე როგორც ტენდერების შემთხვევაში აქაც არის რამდენიმე ცალკეული საინტერესო შემთხვევა, როდესაც მაგალითად გამარტივებული შესყიდვის გზით დაიდო ისეთ კომპანიასთან ტენდერი, ეს არის კონკრეტულად ისნის რაიონის გამგეობის შემთხვევაში, რომელსაც არანაირი გამოცდილება არ ქონდა არც ტენდერებში და არც გამარტივებული შესყიდვის გზით არ ქონდა კონტრაქტი მიღებული, ეს იყო 270,000 ლარზია საუბარი თუ არ ვცდები და ეს სამუშაოები ვერ შესრულდა, ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმ სხვა შემთხვევებიდან, რაც ჩვენ კვლევაში ყავს მოყვანილი და ზუსტად ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაციას გამომდინარეობს აქედან, რომ როდესაც გამარტივებული შესყიდვით ხელმძღვანელობენ, ესა თუ ის უწყებები ამ შემთხვევაში მერია და მის დაქვემდებარებაში არსებული სტრუქტურები უფრო მეტი ყურადღებით მოეკიდნოთ, რომელ კომპანიასთან აფორმებენ გამარტივებულ წესით ხელშეკრულებას, რათა არ მოხდეს ისეთი გაუგებრობა და ისეთი შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად გამოცდილება კომპანიამ მოიგო ტენდერი, ხოლო შემდგომ მიიღო გამარტივებული შესყიდვით კონტრაქტი და შემდეგ ვერ შეასრულა. დიდი მადლობა. ლაშა სენაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მკვლევარ როგორც ახსენე, საკმაოდ ვრცელია და მაყურებელს შეუძლია რა თქმა უნდა დაინტერესების შემთხვევაში გაეცნოს მას მთლიანად, ასე ვთქვათ, განვაგრძობთ გადაცემას. კომპანია ალბატროსის გარშემო განვითარებული მოვლენებით, როგორც იცით, კომპანიის თანამშრომლობა რამდენიმე დღის წინ გაფიცვები დაიწყეს, მათი ინფორმაციის დაცვის თანამშრომლობა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. მათივე თქმით, ინციდენტი დაკავშირებულია მუშებსა და ხელმძღვანელობას შორის დაპირისპირებასთან, დაპირისპირების მიზეზი ხელფასები და ბუღალტერული ჩარიცხვები გახდა. ამის შემდეგ კომპანია ალბატროსის დაცვის სამი თანამშრომელი, რომლებსაც მუშების თემაში ადანაშაულებდნენ სამსხურიდან გათავისუფლდნენ, ასევე თანამდებობიდან დროებით ჩამოცილებული კომპანიის მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელი ლევან კერვალიშვილი. ამის შესახებ საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარის მოადგილემ თამას დოლაბერიძემ განაცხადა. ბოლო ინფორმაციას მადინა თვაური ალბატროსის ადმინისტრაციის უფროსი მოგაწვდა. შუადღე მშვიდობის, გალბატონო მადინა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბოლო ინფორმაცია რა არის, რა ვითარება ახლა კომპანიაში, აღდგა თუ არა სამუშაო პროცესი? მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის. დღეს მდგომარეობით კომპანიაში აღდგენილია სამუშაოები, ყველა საამქრო მუშაობს ჩვეულ რეჟიმში. ამაზე საკმაოდ კარგად იმუშავა როგორც კომპანიის ხელმძღვანელობამ, ასევე პროფკავშირებმა და თავისთავად ცხადია კომპანიის თანამშრომლების მხრიდანაც მზაობა იყო და რა ფორმით მოხდა შეთანხმება, ანუ ვთქვათ რა იქნა გათვალისწინებული მოთხოვნებიდან, რომელსაც აყენებდნენ კომპანიის თანამშრომლები. კომპანიის თანამშრომლებზე ამ შემთხვევაში არ შეიძლება საუბარი. საუბარი არის კომპანიაში არსებულ მცირე რიცხოვან ჯგუფზე, რომელსაც მე როგორც მივხვდი, არ სურს კომპანიაში ნორმალური მუშაობა და მათი ძირითადი მოთხოვნა იყო კომპანიის მონიტორინგის სამსახურის უფროსის განთავისუფლება სამსახურიდან. ჩვენი მხრიდან ეს კომპრომისული ნაბიჯი იყო, რასაკვირველია კომპანიის ხელმძღვანელობა არ თulis რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა და კარგია. დროებით აქვს შეჩერებული დროებით აქვს შეჩერებული უფლებამოსილება, ეს ნაბიჯი კომპანიის ხელმძღვანელობამ გადადგა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ სამუშაოები აღდგენილიყო და ის თანამშრომლები, რომლებიც გამომუშავებაზე მუშაობენ, დაბრუნებულიყვნენ სამუშაო ადგილებზე. ეს ჯგუფი როგორც თქვენ უწოდებთ, დღეს მუშაობს თუ არა, ანუ განაგრძობს თუ არა მუშაობას ალბატროსში? კი, მუშაობს, იმდენად რამდენადაც აღნიშნულ ფაქტებთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება და კომპანიის ხელმძღვანელობა ელოდება გამოძიების შედეგებს. ჩვენ არ გვინდა ვინმე დავადანაშაულოთ მტკიცებულების გარეშე და შესაბამისად ველოდებით რა გადაწყვეტილებას მიიღებს სამართალდამცავი ორგანოები. გამოძიება ამ შემთხვევაში რა ეტაპზეა, ანუ დაკითხვაზე თუ იმყოფებოდით, თქვენ იყო გავრცელდა ინფორმაცია, რომ არსებობს კამერების ჩანაწერები, რომელიც ასე ვთქვათ, ცხადს მოფენს იქ განვითარებულ მოვლენებს. ეს კამერების ჩანაწერები თუ გადაეცა საგამოძიებო სამსახურს და ზოგადად რომ მოგვიყვეთ რა მოხდა რეალურად, რა იყო დაპირისპირების მიზეზი. კამერების ჩანაწერები გადაეცემა მოთხოვნისთანავე საგამოძიებო ორგანოებს, დაკითხვები მიმდინარეობს, რაც შეეხება იმას თუ რა მოხდა კომპანიაში რეალურად, კომპანიის შეცდომის გამო რამოდენიმე თანამშრომელს შეცდომით გადაერიცხა ზედმეტი თანხა და ეს ფაქტი დაადგინა მონიტორინგის სამსახურმა ზუსტად. რასაკვირველია ჩვენი მხრიდან ამ თანხის დაბრუნების მოთხოვნას ადგილი არ ქონია, იმდენად რამდენადაც სამსახურის უფროსი, ისევე როგორც კომპანიის სხვა დანარჩენი ხელმძღვანელები თვლიდნენ, რომ ეს იყო ჩვენი შეცდომა და თავისთავად ცხადია, პასუხისგებლობაც ჩვენი იყო. მაშინ რამ გამოიწვიეს?
დაპირისპირება მე როგორც აღვნიშნე, მე ესე მგონია და დამეთანხმება ალბათ ჩემი ხელმძღვანელობაც, ეს უბრალოდ მიზეზი იყო იმისთვის, რომ აგორებულიყო ამხელა აჟიოტაჟი. ფაქტია, რომ როდესაც თანამშრომლებს შორის ხდება დაპირისპირება, თუნდაც პირად თემაზე ყოველთვის მედიატორის ფუნქციას ასრულებს კომპანიის ხელმძღვანელობა და რაღაცნაირად ცდილობს შეარიგოს. არც ერთი თანამშრომელი ჩვენთან ამის გამო არ ამოსულა. პირდაპირ გაიყვანეს ხალხი, იქ რაღაც მცდარი ინფორმაცია მიაწოდეს დანარჩენ თანამშრომლებს და გაიყვანეს ქუჩაში. ანუ ვთქვათ, პირადი კონფლიქტის საფუძველზე დაიწყო, ასე ვთქვათ, ეს გაუგერო. კი ბატონო, კომპანიაში მუშაობა აღდგენილია, დროებით არის გათავისუფლება ბატონ ლევანი, როგორც გავიგეთ. შეჩერებული აქვს უფლებამოსილება, ველოდებით მოკლედ გამოძიების დასრულებას. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადინა თვაური, ალბატროსის ადმინისტრაციის უფროსი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასე რომ დროებით დაგვიყვანოთ. განაგზოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას, მილიარდზე მეტი პროდუქტი და მილიონ ლარზე მეტის გაყიდვები. ეს მონაცემები ონლაინ ვაჭრობის უმსხვილესი ქსელის eBay-ის ქართულ პარტნიორს EBG-ს ეკუთვნის. სავაჭრო პლატფორმა ქართულ მომხმარებელს საშუალებას აძლევს eBay-ზე არსებული პროდუქტის სწრაფად და მარტივად მიიღოს. ორწლიანი მუშაობის შედეგებზე EBG-ს აღმასრულებელი მენეჯერი გიორგი მელაძე ისაუბრებს. შუადღე მშვიდობის გიორგი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში მოდით თავიდან დავიწყოთ, მაგრამ შეძლები ზოგადად მოკლედ მოვყვეთ იდეის გაჩენის და eBay-სთან კომუნიკაციის ამბავი როგორ მოხდა? კი ბატონო, თავდაპირველად ვიდრე ვთქვათ აი შედეგები დადგებოდა, რაზეც ახლა ისაუბრეთ, ჩვენ მიზნად ჰქონდა შეგვექმნა სავაჭრო პლატფორმა, რომელიც ონლაინ მაღაზიის მთავარ პრინციპებზე იქნებოდა დაფუძნებული. ასე ვთქვათ, ეს მთავარი პრინციპები არის ის, რომ მომხმარებელმა აუცილებლად იპოვოს ის ნივთი, რასაც ეძებს, შეიძინოს მისაღებ ფასად, საუკეთესო ფასად, ასე ვთქვათ და მიიღოს იქ, სადაც მას სურს. ეს არის სამი მთავარი ასპექტი. როდესაც ამ კუთხით დავიწყეთ მუშაობა, ანუ პირველივე ნაბიჯზე პრობლემას წავაწყდით, იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ბაზარი საკმაოდ მწირია ასორტიმენტის მხრივ და მომხმარებლისთვის ასეთი პროექტის შეთავაზება გაგვიჭირდებოდა. შესაბამისად, უკვე მივხვდით, რომ ცოტა სხვა მიმართულებით იყო მუშაობა საჭირო და მიმართეთ eBay-ს. კი ბატონო, მიმართეთ eBay-ს, იქიდან გამომდინარე, რომ ქართველი მომხმარებელი ვერ სარგებლობდა ონლაინ ვაჭრობის სერვისით ქართული მაღაზიიდან, შესაბამისად იწერდნენ უცხოური საიტებიდან და მივხვდით ჩვენ ასე ვთქვათ, რომ თუ მომხმარებელს შევთავაზებდით პროდუქტს, რომელიც თქვათ ამ ასორტიმენტს უზრუნველყოფდა, რაც უცხოურ ონლაინ სავაჭრო პლატფორმებს აქვს და ამავდროულად გაუმარტივებდით ყველა იმ პროცედურას, რაც თქვათ გამოწერისთვის არის საუბრობთ ჩანს რომ თქვათ მოთხოვნა გამოწერილ პროდუქტებს. კი, რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნა იყო, არა ვთქვათ კვლევების გარეშე, უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი მოგმართავდა, რომ როგორ გამოვიწერო, თქვათ რა ის პრობლემა შემექმნა, როგორ მოვაგვარო, იმიტომ რომ მსგავს სფეროში ვტრიალებდით, ასე ვთქვათ. ეს მოთხოვნა ძალიან ცალსახა იყო და სწორედ აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ პირველივეც და რა თქმა უნდა იყო უმსხვილეს სავაჭრო პლატფორმასთან eBay-სთან დაკავშირებით. კარგი, რატომ მთავარი მიზეზი იმისა, რატომაც გახდა თქვა eBay-ი წარმატებული? მთავარი მიზეზი იმისა ზუსტად აი პრობლემატიკის მოგვარება იყო, რაც ჩვენ მომხმარებელს შევთავაზეთ, ერთი ის რომ შევთავაზეთ მილიარდზე მეტი პროდუქტი, ანუ პირველი პრინციპი ამით დაკმაყოფილდა, რომ მომხმარებელი რასაც ეძებს აუცილებლად პოულობს ჩვენთან, მეორე ის რომ ძალიან მისაღები ფასები აქვს, მოგეხსენებათ, თუნდაც eBay-ის პროდუქციიდან გამომდინარე და მესამე ის რომ ჩვენ შევქმნით ქსელი საქართველოში არა მხოლოდ თქვა თბილისის მასშტაბით მიწოდებაზე, არამედ რეგიონში 40 რეგიონში ვაწვდით პროდუქციას. ანუ სამივე პრინციპი დავაკმაყოფილეთ. მოთხოვნა რეგიონებშიც არის. მოთხოვნა რეგიონებშიც არის, რა თქმა უნდა, რის საშუალებაც აქამდე ასე ვთქვათ მომხმარებელს არ ჰქონდა, რომ თქვა გამოწერეთ ეს აკრებულო. თქვა პროცედურის სიმარტივე კიდევ რაში მდგომარეობს? პროცედურის სიმარტივე მდგომარეობს იმაში, ჯერ თუ გნებავთ სირთულეები დავახასიათოთ რა არის, ანუ დაახლოებით 8 ეტაპს მოიცავს, ეს არის თქვა პირველ რიგში ენობრივი ბარიერი, რომელიც თქვა მომხმარებელს შეიძლება ჰქონდეს უცხოურ სავაჭრო საიტზე ნივთის შეძენისას, შემდგომ უკვე თქვა დარეგისტრირება თვითონ სისტემაში, შემდეგ გადახდის სისტემაში, შემდეგ თქვა გამყიდველთან კომუნიკაცია, ანუ იცოდეს თქვა რა იყიდოს, როგორ იყიდოს რანაირი, შემდეგ ამის საშუამავლო კომპანიისთვის მიმართვა, რომ ტრანსპორტირება განახორციელოს, დეკლარირებების
გაკეთება და ნუ მთელი რიგი პროცედურები, რომელიც ამას ცდება რეალურად მომხმარებელი. ჩვენ შემთხვევაში, ანუ მომხმარებელი მხოლოდ ავსებს ბალანსს, ესეც შეუძლია თქვა სწრაფი გადარიცხვის აპარატით ჩარიცხოს, ან ბარათით შეავსოს ანგარიში და მხოლოდ ყიდვის-ღილაკზე დაჭერის შემდეგ ელოდება უკვე მითითებულ მისამართზე სასურველ პროდუქციას. კი ბატონო, სამომავლო გეგმები, ასე ვთქვათ, გაფართოების მიმართულებით რაც გეგმავთ, 40 რეგიონი არის თუ არა იდეაში, რომ სხვა დაამატოთ კიდევ, თქო, თქვენი სერვისი რეგიონების მასშტაბით, რა გეგმები გაქვთ და ასევე სანდოობა არის ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი. ამ კუთხით როგორი პროგრესი აქვს? სანდოობის კუთხით, ანუ ჩვენ პირველ რიგში ჩვენს მომხმარებელს უხდით უდიდეს მადლობას იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დაახლოებით ამ ფუნქციონირების მანძილზე არანაირი ასე ვთქვათ მარკეტინგული აქტივობა, ანუ ფინანსურად ვთქვათ $10 კი არ დაგვიხარჯავს, რომ ვთქვათ იმ შედეგებისთვის მიგვეღწია, რაზეც ვსაუბრობთ, ეს თლიანად ჩვენი მომხმარებლების დამსახურებაა, რომლებმაც გარკვეულწილად თავდაპირველად საძიებო სისტემების მეშვეობით მოგვაგნეს და შემდეგ უკვე თავის მეგობრებს, ახლობლებს, ნაცნობებს ურჩიეს ჩვენი სერვისის შესახებ. და შემდეგაც ბევრი უფრო მეტი ადამიანი გაიგებს. არც აქ რომ ეს საინტერესო ინფორმაცია მივაწოდოთ. როდესაც ვთქვათ მეგობარი გირჩევს, რომ მე ამით ვისარგებლე და ეს ყველაფერი ისე არის, როგორც პირდებიან და ასე შემდეგ, ნდობის ფაქტორი რა თქმა უნდა. მოკლედ წარმატებები ბიჯის, მადლობა გიორგი, რომ იყავით საქმის კურსის სტუმარი, წარმატებები. თქვენ გიორგი მელაძე იყო ჩვენთან ერთად და გადაცემის ბოლოს საქართველოს მაკროეკონომიკური მიმოხილვა, ცალკეული ბიზნეს სექტორებისა და საგადასახადო სისტემის ანალიზი ამ თემებს მიეძღვნა ბათუმში საქართველოს ბანკის მიერ ჩატარებული ბიზნეს ფორუმი ბანკმა აჭარაში საკუთარი კორპორატიული კლიენტების შეკრიბა და მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია საქართველოს მაკროეკონომიკური მიმოხილვა და ქვეყნის მნიშვნელოვანი ეკონომიკური სექტორები კი ფორუმზე გალტენ ტაგარტმა მიმოიხილა. ცოდნის გაზიარება წარმატებისთვის ამ სლოგანის გარშემო საქართველოს ბანკმა მისი კორპორატიული კლიენტები ბათუმში შეკრიბა. რეგიონულ ფორუმზე შეკრებილ ბანკის პარტნიორებს ინფორმაცია საქართველოს მაკროეკონომიკური მაჩვენებლების შესახებ მიეწოდათ. ფორუმზე ვრცლად განიხილეს მოგების გადასახადის ახლად დანერგილი მოდელი და ის ცვლილებები, რომელსაც ბიზნესი მომავალი წლიდან ელოდება. ღონისძიება ეთმობა მეტი ინფორმაციის მიტანას იმ ცვლილებებზე, რომელიც განხორციელდა ბოლო პერიოდში საგადასახადო კოდექსში, ახალი ვთქვათ მოდელის, ესტონური მოდელის შემოღებასთან დაკავშირებით. ამას გარდა მოგეხსენებათ, რომ მომავალი წლიდან საერთაშორისო აღრიცხვენების სტანდარტებზე გადასვლის მოთხოვნა შემოდის ძალაში და ეს საკითხი საკმაოდ აქტუალურია. ჩვენ საკმაოდ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი ეკონომიკურ ზრდაზე, როგორც წელს, ასევე იმედი მაქვს, რომ მომავალ წელსაც ეკონომიკური ზრდა გაგრძელდება იგივე ტემპებით, როგორც წელს ხედავთ. ჩვენ დაახლოებით 5%-იან ზრდას ველოდებით და მართლაც ანუ აი ამ კონფერენციის ერთ-ერთი მიზანი არის, რომ აი ეს ოპტიმიზმი გაუზიაროთ ჩვენ კლიენტებს. ვრცელი მოხსენება გააკეთა გალტენ ტაგარტმა ქვეყნის მაკროეკონომიკური მაჩვენებლების შესახებ. საინვესტიციო კვლევითმა კომპანიამ ეკონომიკის ორი სფეროში არჩია. აქცენტი ენერგეტიკასა და ტურიზმზე გაკეთდა, როგორც ქვეყნის წამყვან ეკონომიკურ დარგებზე. კომპანიის მმართველი დირექტორი ამბობს, რომ ეს არის პოზიტიური მესიჯები ბიზნესისთვის, რათა მათ ხვალინდელი დღე უფრო გაბედულად დაგეგმონ. 2017 წლის პირველი 9 თვის მონაცემებით ზრდის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი იყო სწორედ ტურისტების ზრდა, ანუ იმ ვიზიტორების ზრდა, რომლებიც ქვეყანაში 24 საათზე მეც დაყოფენ. სრულდება მნიშვნელოვანი პროექტები, ანუ როგორც მოგეხსენებათ, ენერგეტიკაში არის ძალიან ვრცელი დაგეგმილი პროექტების სია და წელს სამი მნიშვნელოვანი პროექტი გაეშვა ჰესების კუთხით და ეს ძალიან დადებითი ტენდენცია, ასევე მიმოვიხილავთ თუ რა გამოწვევები იქნება მომავალში ამ კუთხით. ერთის მხრივ მნიშვნელოვანია ჩვენ გავაცნოთ ჩვენ კლიენტურას თუ რა ხდება ინდუსტრიაში, როგორ მიდის ქვეყანა, რა მდგომარეობაა რეგიონში საერთოდ, მაგრამ მეორე მხრივ მნიშვნელოვანია ასე, რომ გავიგოთ ინფორმაცია კლიენტისგანაც. თუ როგორ მიდის მათი საქმიანობა, რა წინააღმდეგობებს აწყდებიან. ინფორმაციული აღმოჩნდა შეხვედრა ბანკის კლიენტებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ მოგების გადასახადის მოდელი უკვე რამდენიმე თვე ამუშაობს, როგორც ჩანს, შეკითხვები გარკვეულ პროცედურებზე ბიზნესს ისევ აქვს. კერძო სექტორი უკვე ემზადება ახალი რეგულაციებისთვისაც, რომელიც საქართველოში საერთაშორისო აღრიცხვიანობის სტანდარტის შემოღებას უკავშირდება. დისკუსიები იყო ძალიან ინფორმაციული, მათ შორის ახალ საგადასახადო მოდელზე. მივიღეთ ინფორმაცია, როგორ მუშაობს ის, რა შესაძლებლობები და გამოწვევები აქვს. მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, განსაკუთრებით ენერგეტიკის სფეროში, ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. რამდენადაც ჩვენი კომპანია სწორედ ამ სექტორში საქმიანობს. რაც შეეხება ბიზნეს გარემოს საქართველოში, ხელისუფლება მუდმივად ფიქრობს, როგორ დაეხმაროს ინვესტორებს საკუთარი პრობლემების გადაჭრაში. იმისთვის, რომ მათ განახორციელონ ქვეყანაში ინვესტიციები. ამ გადმოსახედიდან ვფიქრობ, ქვეყანა
ქვეყანაში ლიბერალური ეკონომიკაა. ეს გამოგვადგება როგორც ჩვენი კომპანიის საომავლოდ ბიზნეს გეგმების განხორციელებაში და ასევე ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან, როგორც არის ვთქვათ, ინვესტიციის მოზიდვა საქართველოში, ჩვენი ქვეყნისთვის და ასე შემდეგ. რეგიონულ შეხვედრას მცირე და საშუალო კორპორატიული კლიენტებისთვის საქართველოს ბანკის 100-ზე მეტი პარტნიორი ესწრებოდა. ბანკი მომდევნო ფორუმის ჩატარებას 17 ოქტომბერს საქართველოში საერთაშორისო აღრიცხვიანობის სტანდარტის შემოღებასთან დაკავშირებით გეგმავს.